თუ ფსიქოლოგიაც და ესე ვთქვათ, თანამედროვე პოპულარული ფსიქოლოგია, რასაც უწოდებთ ცდისეული, სწავლობს სულის სამშვინელისეულს, ესე გარეგნულ და ადამიანის სომატურ მხარეს, ასე ვთქვათ, და მის პრობლემებს ასკეტიკა შეიძლება უფრო მეტად მის პიროვნულ ესე განხრთობაზე არის მიზანმიმართული. ერთ-ერთი სასიკვდილოება არის, სასაკვეთილება. Სასიკვდილოს რატო უწოდებენ, რომ სასიკვდილო დაზიანებს სულს და იონე კიბისახსარელი ამბობდა, რომ არც ერთ ნებაზე გამარჯვება ისეთ გვირგვინს არ ადგას ბერს, როგორც სასაკვეთილებაზე. ყოველ ოთხშაბათს 18 საათსა და 5 წუთზე ღვთისმეტყველების საათი წამყვანთან დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. კასიან რომელი წერს თორზე ამდენი საუკუნის წინ წერს, რომ როდესაც მოწყენილობაში არის ადამიანი, დეპრესია, ციგულისხობა, ფაქტორად არ აქვს, ფაქტორად გამოცდილი აქვს სულიერი ძალები რაღაცა იღვაწოს და ამ დროს კარგია შრომა. ჯერ როდის წერს კიდევ ფიზიკური შრომა.